ქართული ოცნების წევრმა პროკურატურაში სარჩელი შეიტანა. ნიკოლოზ კიკალიშვილი კახეთის უშიშროების სამსახურის უფროსისა და თელავის პოლიციის ხელმძღვანელის მოადგილის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. კიკალიშვილი ჰყვება, რომ მას შემდეგ, რაც ქართულ ოცნებაში გაწევრიანდა, მეორე დღესვე სამართალდამცავებმა ის სასაფლაოზე წაიყვანეს და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაღენეს. სიღნაღის მკვიდრს დაემუქრნენ კიდეც. ერთ კვირაში მან ან თავად უნდა დატოვოს ქვეყანა, ან მას დაიჭერენ. კიკალიშვილმა უკვე მიმართა სახალხო დამცველსა და უწყებად შორის კომისიასაც. ქართული ოცნების წევრ ნიკოლოზ კიკილაშვილს კახეთის კონსტიტუციური საფრთხეების დეპარტამენტის უფროსმა და ასევე სიღნაღის რაიონის პოლიციის უფროს მოადგილემ მიაღწიეს როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა. ამ ადამიანმა დღეს მიმართა საქართველოს მთავარ პროკურორს და მოითხოვა, რომ ფაქტზე აღიძრა საქმე, დაიწყოს გამოძიება, გამოვლინდნენ დამნაშავე პირები. საუბარი ამ შემთხვევაში ბატონ სოსოს სისხლზე და ბატონ ბესროლეკიაშვილზე. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ზეწოლისა, მე მაინც აქტიურად გავნაგძო მუშაობას ქართულოსნებაში, არ მეშინე ნაბირად არავისი და არაფრის, ერთადერთს მოითხოვ ჩემი ოჯახის უსაფრთხოება, სხვა არაფრის.